2 წელიწადზე მეტი არის, რაც ბათუმში ჩამოვედი საცხოვრებლად და სამუშაოდ. ეს ასაკურელია საინტერესო იყო, გამოწვევა იყო სხვა ქალაქში წასვლა, ცხოვრება, მუშაობა, მაგრამ ამავე დროს ამას ახლდა ერთგვარი რაც რომანტიზმი, ზღვისპირა ქალაქში ცხოვრების. და ყოველთვის მიყვარდა ზღვა, ზღვისპირა ქალაქში წასვლა, მაგრამ მოდის გადააჭარბა ემოციებმა, რომელიც ამ ქალაქში ცხოვრება მომიტანა. ჩამოსვლიდან ძალიან მალევე დაიწყო პანდემია. პანდემიის პერიოდში მე რომ ამ ქალაქში არ მეცხოვრა, ალბათ ეს ძალიან გაცილებით მეტ ტრავმებს და სტრესებს გამოიწვევდა ჩემში, ვიდრე გამოიწვია. ამ ქალაქს აქვს საოცარი ანდამატი, აი რაღაც სახელს ვერ ვარქმევ, რა ქვია ამას, მე მგონი ეს არის ის რაღაც აურა, ის ემოცია, რასაც იწვევს ზღვა, რასაც იწვევს ეს საოცარი ბულვარი, რომელიც ამ ქალაქის მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად მშვენებაა და ყოველთვის როდესაც ძალიან დიდი სტრესები გვაქვს ხოლმე და მოგეხსენებათ რეანიმაციის განყოფილებაში ეს სტრესები ყოველდღიურია, აქ მოვეშურები ხოლმე და რაღაც ახუმარო სიტყვაც კი დავარქვი, ასე ვთქვათ, ამ გარემოს ანტისტრესინი, ანუ სტრესის საწინააღმდეგო და მე ვფიქრობ, რომ ეს არის უდიდესი სიმდიდრე, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია და ძალიან მიხარია, რომ ეს საშუალება მომეცა და აი ესეთ მძიმე პერიოდში ამ ქალაქში მომიწია ცხოვრება. ძალიან მიყვარს ზღვისპირას გასვლა. და სხვადასხვა გააჩნია როგორი ამინდია, ამით არ აქვს ჩემთვის მნიშვნელობა, მზიანია, წვიმიანია, შტორმი არის, არ არის, პირიქით, როცა ძალიან ღელავს სხვა და დიდი ბალის შტორმია, განსაკუთრებულად ხიბლავს. და ამორჩეული მაქვს ადგილები, როგორი ზღვა, რომელ სანაპიროზე არის ჩემთვის უფრო საინტერესო და მომხიბვლელი. და როდესაც აი ესე დადებითი ემოციებით დატვირთული, სტრესებისგან განტვირთული, მოვალ ხოლმე და ამ საოცრებას ვეზიარები, მე რასაკვირველია მივიჩქარი სამსახურში პაციენტებთან და კოლეგებთან. ჩემს სამუშაოდ დაიწყება დილის 9 საათიდან. მინდა მოგიყვეთ იმ დაგეგმარების შესახებ, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, როდესაც საუბარი არის რეანიმაციულ სამსახურზე, ვინაიდან ეს დეპარტამენტი მარტო ვერ იფუნქციონირებს, საჭირო არის გუნდური ანუ მუშაობა და მასთან დაკავშირებული არის ბევრი დეპარტამენტი და რამდენიმე დეპარტამენტის გუნდური მუშაობის შედეგად მიიღება სწორედ ის კარგი შედეგი, რაზედაც ყველანი ვართ ორიენტირებულები. ჩვენ ახლა ემერჯენსის განყოფილებაში ვიმყოფებით, რაც უმნიშვნელოვანესია ნებისმიერი კლინიკისთვის და ჩვენი კლინიკისთვისაც ასევე. ემერჯენსის განყოფილება იმყოფება ძალიან ახლოს რეანიმაციის განყოფილებასთან. ესეც ძალიან კარგია, ძალიან ასწრაფებს, ასე ვთქვათ, მძიმე პაციენტის მოძრაობის სიზუსტეს სხვადასხვა დეპარტამენტებში და გვერდ-გვერდ, როდესაც იმყოფება ემერჯენსის განყოფილება რეანიმაციის განყოფილებასთან, ეს საიმედოობის თვალსაზრისით, პაციენტის უსაფრთხოების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენს ძალიან მოგწონს. დერეფნის ბოლოში უკვე ჩვენი დეპარტამენტი იმყოფება, რომელიც ორ ნაწილად არის, ასე ვთქვათ, გაყოფილი. პირველი, ანუ დიდი დარბაზი გვაქვს, სადაც თავსდება 16 პაციენტი. და მე მინდა ახლა თქვენ ამ დარბაზში შეგიყვანოთ და გაჩვენოთ ჩვენი დეპარტამენტის მოწყობის პრინციპები.
რეანიმაციულ ეგრეთ წოდებულ პაციენტებსა და ინტენსიური თერაპიის პაციენტებს შორის რა განსხვავებაა თქვენთვის გასაგებინაზე რო გითხრათ, აი მაგალითი მინდათ გაჩვენოთ, რომ აი მაგალითად პაციენტი რომელიც არის აპარატულ მხარდაჭერაზე, ხო? და თვითონ ვერ სუნთქავს და აპარატის საშუალებით, ანუ ჩვენ ვეხმარებით აი ამას ვეძახით რეანიმაციულ პაციენტს და ეს ნამდვილად ძიმე პაციენტია, რომელიც აუცილებლად უნდა იმყოფებოდეს რეანიმაციის განყოფილებაში და ჩვენ ვცდილობთ, რომ ასეთი პაციენტები რაღაც ერთ სივრცეში ყავდეს, ვინც განსაკუთრებულად მეტ ყურადღებასა და მოვლას საჭიროებს. ექიმებთან ერთად ვიდივართ, განიხილავთ თითოეული პაციენტის კვლევებს, დანიშნულებას, ვათანხმებთ რა შეიძლება რომ შეიცვალოს, როგორია დინამიკაში პაციენტის მდგომარეობა ხდება შეფასება, იცვლება დანიშნულება, იგეგმება კვლევები და შესაბამისად რასაკვირველია იგეგმება დღევანდელი დღეც. როგორ ახართ? ხომ არ დაგჭირებიათ ჟანგბადი? ჟანგბადი გჭირდებათ? ვერა ხო? უკეთესად ახართ. მოძრაობთ, დადიხართ, გამოდიხართ. ძალიან კარგი. აი ეს პაციენტი, რომელიც იყო, ასე ვთქვათ, ინტენსიური მოვლის დონეზე, იყო ჟანგბად დამოკიდებული, არასტაბილური, აი ხა როგორც ხედავთ, ყოჩაღად არის და ემზადება გასაწერად. მე ძალიან ვამაყობ ჩემი გუნდით, რომელიც მინდა გითხრათ, რომ არ წახვიდე ჯეირან შორს, მინდა რომ რაღაცა ვისაუბრო შენ რომ კარგი ხარ. მინდა სიამაყით აღნიშნო, რომ ძირითადად არის ადგილობრივი კადრით დაკომპლექტებული. ეს როგორც გითხარით, არის ჩვენი ერთი სივრცე რეანიმაციული დეპარტამენტის, რომელიც არის საერთო დარბაზი. ახლა მინდა გაჩვენოთ ჩვენი მეორე სივრცე რეანიმაციული განყოფილების, რომელიც მე ძალიან მომწონს და ძალიან ვამაყობ, სადაც არის 2 და 3 პაციენტი მხოლოდ თითოეულ პალატაში. ეს ინფექციის კონტროლის თვალსაზრისით ძალიან მოსახერხებელი და მნიშვნელოვანია. მეორე სივრცე არის, როგორც ხედავთ და ამიტომ აქ სხვა პერსონალი მუშაობს. როდესაც პაციენტი იღუპება. ეს ექიმისთვის არის ძალიან მძიმე ემოციური სტრესი. ძალიან დიდ შრომას დებთ თითოეულ პაციენტის გამოჯანმრთელებისთვის და როდესაც მარცხდები, ეს უკავშირდება ძალიან დიდ ემოციურ სტრესებს. თითოეული პაციენტის შემთხვევაში მარცხი ჩვენთვის არის ჩვენი ჯანმრთელობის, ასე ვთქვათ, სერიოზული დარტყმა.